Eronul Democratiul Institut imorigi culevișe de gepsa sa geruebs, NDA-is culevișe de gepsa tanahmed musahlebam tavar camut soevat samușa uat gilebis arcona sa sahelebs. Mokalakebis șepa sa bit sa samartlo sistemis corupții, criminalis samușa uat gilebis sigaribis, teritoriul imtlianobis ad pasebis zrdis cutrit situația arastori mimartulebit vitardeba. Tumca garga uligaum jobe seba șemcineva situis tavisuplebastan. Helmisat udom sa medicinom omsahureba. Eurocavșirse de NATO și gați euriene băstan medii sunt amăuchi de blubăstan, dar ganățile băstan mimărteba și. Temis detalii, nahe ce însiușeci. NDA im sazoga de obrivi azri suahlesi, culevises accente bi sakartoloshi ganuitare bi scursuze, erovnuli de adgil obrivi mnișnala bi sakitrebze gare muzdeceze, sagareo politica ze ganetle beze, criminal sa da media standak avșirebul sakitrebze gaaketa. Culevis mihedui tot mutse sami procenti sakartolos, evruk avșir și gaț evriane bez mhar sucers, nato și gaț evriane bi smomhrie samutse trameti procenti. Kitwaze romeli erovnuli sakitrebi at quentwis dat quen. Ojahistui scola zemnișnelovani, camok it hulta ormut statert meti procent isamusha oad gilepsa sahelebs, od statramet isigaribes, od statut meti kipasebis zrdasa da inflacias. Aseve india is camok it hulta ormut sami procent imichnebsrom, kwek anashi criminalurim dgomareoba gauare sebulia. Oriatas trutmeti slidan, ceengu axase tendențiarom, uprometat, meti adamiani ambusom, ca ganara sori martulebit vidis, vidres sori martulebit, amgera da sase tim gomareba, ozda trameti procenti ambusara sori martuleba, ozda tra procenti sori martuleba, ozda ati procenti gomareba, aritsuleba, eurocauși smimart, hardacera. Kveqanashi ukanasqnel tslebis manzilze stabilurat magalia, mishnelovania rom შეინიშნება ტენდენცია მხარდაჭერის ზრდისა, აქვს ტენდენცია რომ ნატოში მხარდაჭერა უმცირესობებში იზრდება და არა მხარდაჭერა მცირდება. მიაქციეთ ყურადღება რომ 2018 წლის მარტში მხოლოდ 26% ამბობდა რომ ხარს უჭერდა ნატოში გაწევრიანებას, ხოლო ივნისში ეს იყო 49% და ამჟამად 48%. 35% ამბობს რომ გზები ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. Შემდეგ მოდის გარემოს დაბინძურება, კომუნალური გადასახადები, წყლით მომარაგება და ასე შემდეგ. Კითხვები დავსვით განათლებასთან და დასაქმებასთან დაკავშირებითაც. Ასევე დავინტერესდით, როგორ აფასებს საზოგადოება განათლების ხარისხს. Ამ მხრივ განსხვავებული დამოკიდებულებებია დედაქალაქსა და რეგიონ შორის. Ამ მიმართულებით უმრავლესობა საერთო ჯამში მთავრობის მუშაობას დადებითად აფასებს. Გამოკითხულთა 37% იმ სკოლების განათლების ხარისხ, სადაც მათი შვილები იღებენ განათლებას, დადებითად აფასებს. Ასევე დადებითი დამოკიდებულება სკოლების მასწავლებლების მიმართაც. Გამოკითხულთა 36% მას მიიჩნევს კარგად, 6 კი ძალიან კარგად. Საპარლამენტო ოპოზიციისთვის NDI-ის კვლევის შედეგი მოულოდნელი არ ყოფილა მათი განცხადებით ბოლო პერიოდში ქვეყანაში მნიშვნელოვნადა გაზრდილი უმუშევრობის მაჩვენებელი და ამ ყველაფერზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. ოპოზიციის თქმით ქვეყნისთვის პოზიტიური და მნიშვნელოვანი შედეგია ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით კვლევისას მიღებული მაჩვენებლები, თუმცა ისინი სასამართლოსთან მიმართებით ხელისუფლებას კაცრად აკრიტიკებენ. Საზოგადოების განწყობილება სარკისებულად ასახავს იმ მოვლენებს, რაც ხდება ჩვენ თვალწინ. Საზოგადოებას ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება აქვს სასამართლო სისტემისადმი. Გაიზარდა ქვეყანაში დანაშაული, გაიზარდა სიღარიბე. Ფაქტობრივად სამუშაო ადგილის შოვნა შეუძლებელია და კვლავ აწუხებს ადამიანებს უმუშევრობა და ქვეყანა იცლება, მიდის მრავი ადამიანი საქართველოდან. Და რაც ყველაზე სავალალოა, ამ დასკვნის მთავარი, ასე ვთქვათ, შედეგი არის ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს არ აქვთ მომავლის იმედი. ეს კვლევა სამწუხაროდ ასახავს იმ ძნელ რეალობას, რომელიც არსებობს ქვეყანაში და რომელიც არის მნიშვნელოვნად შედეგი ივანიშვილის გუნდის საზიანო და მამონებლური და უპასუხისმგებლო პოლიტიკის. ის რო უკვე წლებია მესამედზე ქვემოთ ჩამოვიდა იმ მოქალაქე რიცხვი, რომელიც თვლის, რომ ქვეყანა სწორი მართულებით მიდის, ეს ხო პოლიტიკური განაჩენი. Რაც შეეხება მართველ გუნდს კომენტარის გაკეთებისას, მათ აქცენტი სწორედ სასამართლო ხელისუფლებაზე გააკეთეს. Ყველა საერთაშორისო რეიტინგში სასამართლოს აქვს სერიოზული გაუმჯობესება. Ეს ეხება Heritage Foundations, World Justice Programs და ასე შემდეგ.
ანუ მნიშვნელოვანი არის რომ წინსვლა გვაქვს და ის სერიოზული ჩავარდნები და პრობლემები რაც იყო სასამართლოში წინა ხელისუფლების პირობებში გაუმჯობესებული არის, თუმცა იმავდროულად ბუნებრივია კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევა არის სასამართლო სისტემაში და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ პერმანენტულად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში სასამართლოს გადაწყვეტილებები იყოს ხარისხობრივად მაღალ დონეზე. ძალიან ბევრი მიმართულება, ძალიან სერიოზული პროგრესია. რაც შეეხება სასამართლოს, ამ ყველაფერის შემკრელი არის სასამართლო. შესაბამისად, ძალიან დიდი როლი სასამართლოს მიმართ საზოგადოების ნდობას აქვს ქვეყნის განვითარებაში. ნატოსა და ევროკავშირის მიმართ გაზრდილი მხარდაჭერა დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმაც შეაფასეს. თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას თქმით, NDI-ის კვლევის შედეგები სწორად პასუხობს თავრობის პოლიტიკას, რომელიც ხელისუფლებას ამ მიმართულებით აქვს. კვლევის შედეგებზე კომენტარი დედაქალაქის მერმაც გააკეთა. მიზნის გარშემო მოსახლეობის ინტეგრაცია მით უფრო ეთნიკური უმცირესობების არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და სწორედ ამ მიმართულებით როგორც უწყების ფარგლებში ისე რა თქმა უნდა სტრატეგიული კომუნიკაციის დონეზე არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგმული და მომავალი წლებიც იქნება რა სტრატეგიული კომუნიკაცია უსაფრთხოების სფეროში ახალი უსაფრთხოების საბჭოს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ამას თქვენ შეგიძლიათ კანონ პროექტში იხილოთ. მაძლევს საფუძველს, რომ რაოდენობა მხარდამჭერთა რომ საქართველოს გაწევრიანდეს ნატოში იქნება მზარდი. რაც შეეხება სასამართლოს, ესეც მგონია პოლიტიკური სპეკულაციების ნაწილი არის. ჩვენ თუ შევხედავთ 2012 წლამდე რა ხდებოდა სასამართლოში, როგორი მდგომარეობა იყო, გაცილებით უკეთესი მდგომარეობა არის. მნიშვნელოვანია ის, რომ იქნა რეფორმები განხორციელებული, გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები ამ მიმართულებით. ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა კვლევის საველე სამუშაო საქართველოს მასშტაბით 6-დან 20 დეკემბრის პერიოდში ჩაატარა და პირისპირ ინტერვიუს სახით წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე 2205 ადამიანი გამოკითხა. ცდომილების ზღვარი 2.1%-ია. NDI-ის საქართველოს ოფისი 2010 წლიდან ახორციელებს საზოგადოებრივი აზრის კვლევის პროგრამას. ამ კომპონენტის მთავარი მიზანია საზოგადოებრივი აზრის კვლევების ჩატარებისა და გაზიარების გზით მოქალაქეების პრიორიტეტების შესახებ ინფორმაციის ხელმისაწვდომობისა და ხარისხის გაზრდა. კვლევის პოლიტიკური ნაწილი 30 იანვარს გამოქვეყნდება.